Kuen ugrabt metzkhri artskhra saadze Nati Alazashvilitan ertad saghamshvidobis randomime tsutshi tkuen nakhavt. Mauriani aktsia Tbilisi homofobiastan bzolis saertashoriso dges. Prezidentis ganchadeba Chicagos summitis tsin Mikhail Saakashvili 2008 tslis mouvlenebs ixsenebs. Mashinats iqo NATO summiti. Машинац იყო არჩევნები ამერიკაში, რუსეთში, საქართველოსში და რითიც დამთავრდა 2008 წელი, ყველა კარგად ვიცით. Მე ახლა მის ტვინის ხოულებში ვერ ჩავიხედავ, იმიტომ რომ რა ხდება იმ ტვინში, მე მგონი თვითონაც ვერ ხდება ხშირ შემთხვევაში. საქართველოს რკინიგზის მე-4-დი იყიდება. ახლავს თუ არა ფინანსურ მოგებას პოლიტიკური რისკები. რუსეთი არც მალავს თავის დაინტერესებას რა კონტროლოს სამხრეთ კავკასიაში რკინიგზა. Homophobiis წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეს თბილისში დაპირისპირება მოხდა. მართლმადიდებელ მშობელთა კავშირი არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის ადამიანების წინააღმდეგ. Კონფლიქტი რუსთაველზე ჯერ სიტყვიერი შეურაცხყოფები დაიწყო, შემდეგ კი ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. საქმეში ჩაერთო პოლიციაც უცხოურმა მედიამ დღეს ამ აქციას თბილისში გეების აღლუმის პირველი მცდელობა უწოდა, რომელიც ჩაიშალა. აკნუ აკეთებ ბავშვები ხედავენ. რას ვაკეთებ კამათი? რას წაიკითხე რა საკეთო? აქციის მონაწილეებსა და მოწინააღმდეგეებს შორის კამათი შეხლა შემოხლაში გადაიზარდა. ჰომოფობიის წინააღმდეგ ბრძოლის დროს რუსთაველზე დაგეგმილი აქცია მსვლელობა მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წარმომადგენლებმა და აქციის სხვა მოწინააღმდეგეებმა ჩაშალეს. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც სასულიერო პირებმა მსვლელობის შეჩერება სცადეს. ამის გადადება არის აკძალული. მოდი აქ ცოტა არ გვეზიზღება ესენი. მაგრამ ის რომ ესენი ქუჩაში გამოვიდნენ და პატარა ბავშვების წინაშე პროპაგანდას აკეთებენ რომ მე გეი ვარ. ამის უფლება მათ არ აქვს. ეს არის პროპაგანდა ცოდვის, კერძოდ მამათმავლობის, დედათმავლობის. მოუწოდეთ რომ ცოდვას თავი არიდო, იმიტომ რომ უამრავი დაავადება მათ შორის გავრცელებული და ეს კლავს კაცობრიობას. აქციის შეწყვეტისკენ მოწოდებებს მალევე მოყვა სიტყვიერი შეურაცხყოფა, რომელიც ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. რამდენიმე აქტივისტს ტრანსპარანტები წაართვეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. Полиция, რომელიც შორიდან ადევნებდა თვალყურს მსვლელობას, მხოლოდ მას შემდეგ ჩაერია, რაც სიტუაცია მეტისმეტად გამწვავდა. პოლიციელები თავდამსხმელებს აჩერებდნენ, თუმცა მოგვიანებით ორგანიზაცია იდენტობის წევრი და აქციის ერთ-ერთი მონაწილე დააკავეს. დაკავებულის მეგობრებმა მომხდარი გზის გადაკეტვით გააპროტესტეს, რასაც უკვე მათი დაკავება მოჰყვა. დაახლოებით 15 წუთში აქციის ყველა დაკავებული მონაწილე გაათავისუფლეს, თუმცა მსვლელობა მაინც ჩაიშალა. ორგანიზაცია იდენტობის წარმომადგენლებმა დღესვე პოლიციის უმოქმედობა საიას ოფისში გააპროტესტეს და დამნაშავეების დასჯა მოითხოვეს. მომხდარს გამოეხმაურა სახალხო დამცველიც. ჩვენ ამ შემთხვევაში რასაც ვითხოვთ საგამოძიებო ორგანოებისგან არის ის, რომ გამოყენებული იქნეს ეს სიძულვილის დანაშაული აშკარად სახეზეა და შინაგან საქმეთა სამინისტროს რაც ევალება არის ის, რომ გამოავლინოს დანაშაულის ჩამდენი პირები და რელიგიური ექსტრემისტები მისცეს სისხლის სამართლებრი პასუხისგებაში. მას შემდეგ რაც გაანალიზდება ჩვენ ხელთ არსებული ყველა მასალა და ვიდეო ჩანაწერები, რომელიც ამჟამად ჩვენ უკვე გვაქვს, საქართველოს სახალხო დამცველი გააკეთებს შესაბამის შეფასებას. რუსთაველზე მომხდარი ინციდენტი დღეს ამერიკის ელჩთან შეხვედრისას არასამთავრობო ორგანიზაციების განხილვის მთავარი თემაც გახდა. როგორც იდენტობის წევრები აცხადებენ, ჩხუბის დროს დაშავებული გელა დემეტრაშვილის საქმე შესაძლოა სტრასბურგის სასამართლოში მოხდეს. რეალური საფრთხე თუ ჩეული საომარი რიტორიკა, ეს შეკითხვა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში მას შემდეგ გაჩნდა, რაც სამუშაო ვიზიტით შეერთებულ შტატებში მყოფმა საქართველოს პრეზიდენტმა ნატო სამიტში მონაწილე ქვეყნებს რჩევა მისცა. ჩიკაგოს სამიტის წინ სააკაშვილი საქართველოში არსებულ ამჟამინდელ სიტუაციას 2008 წელთან ადარებს. ალიანსის ქვეყნებს საქართველოს პრეზიდენტი მაპის მინიჭების პროცესში ყოყმანში ადანაშაულებს და შედეგად მიღებულ აგვისტოს ომზე მიანიშნებს. თუ რაღაც პარალელებს გავავლოთ, ძალიან გავს ფორმალურად ზედაპირულად სიტუაცია 2008 წელს. მაშინაც იყო ნატო სამიტი, მაშინაც იყო არჩევნები ამერიკაში, რუსეთში, საქართველოში და რითიც დამთავრდა 2008 წელი, ყველა კარგად ვიცით. იმ სიტუაციაში, როცა ნატომ გამოაგზავნა გარკვეულწილად ყოყმანი აჩვენა და ამიტომ ჩვენთვის წელს როგორც არაზრუნავს მნიშვნელოვანია რომ დაფიქსირდეს რომ ჩვენ ნატოში გვაქვს პროგრესი. მიხეილ სააკაშვილმა ის განცხადება ჩიკაგოს სამიტის მნიშვნელობაზე საუბრისას ქართული ნაციონალური არქივისათვის მიცემულ ინტერვიუში გააკეთა.
Rasnichnaus President is Prazabida Trevandeli Situatis, Oritas Ravazel Tanjedareba. Am Sheki Tobs Gast Pilishi, Opposites Leader Mau Pasuhes. Taloflebs Dakarishis, Akashashi, Nebismir Provocacha, Chaidios, Machuris Ravaza, Segidapiris Pirebis Provocidabar. Tavari Sararim, Tavari Hles Parallel Biarari, Tavaritz Arsulis Kaxene Bararim, Tavaria Mijina, Orieta Stormetis Archonevi, Romelis Akatulos, Utovepshans, Kartes Natos. Esaris Mrs. Standard on the Chola Brivi Saubari, or the Sats La Peris, Hopsunoga da Brosta, and I love Aracosi Mazero, problems Knians Hobby, Tara, Quatis, Comarabur, Melis Manshekna, Koranesh. Saparlamento Umbravlesobashi, opposites Vara Udepsara Serious Latmich, Nevinda, or it has Ravatli Senaris Ganmorevas Hamuritz Haven. Is here is after I am a complexa. Საფრთხე აგრესიისა რუსეთის მხრიდან ასეთი ფრისიერი საფრთხე არ არსებობს, იმიტომ რომ მუდმივად მზარდია საქართველოს მიმართ მხარდაჭერა ჩვენი მეგობრობის მხრიდან და ბუნებრივად ძალიან მტკიცე ძალიან თანამედროვე ჩვენი პოზიცია. 2008 წლის 4 წუთიან სატელევიზიო კომენტარში მიხეილ სარგაშვილმა 2008 წელი ორჯერ ახსენა. ინტერვიუს დასასრულს მან ავღანეთში მყოფ ქართველ ჯარისკაცებზე ისაუბრა, რომლებიც მისი თქმით ავღანეთში ბრძოლით იმას უზრუნველყოფენ, რომ ვეღარავინ გაიმეორო საქართველოში 2008 წლის სცენარი, ვერც წელს და ვერც მომავალში. Sadgadi Zwari Iran Tantanam Shomla Basada Shertable Statan Strategul Partner Bashoris. Shertable Statapsada Iran is conflict is a Sakartolo Vitro has the Mudrobs, Mokavshiresada Mezobel Shoris, Am Satauri Tawaknev Statias, Internet Gamutema Atlantis. Statis Autor Sasevamokas Carnegie Centris Analyticosis, Thomas Devalis Cita that Philisi Tan Stilops Iran is Gulimoigos, the Am of Drolot, Shertable Statapam Clave Chichahutabulia Machindes. Kamutsema Atlantis Masakartvelo Iranis Urtiertobas Mtseli Masala Miuzgna. Autori or Kuekanas Shoris Savajro da Turistuli Tanamshonlobis Gaghrmavebaze Saobrobs. Amastan Autori Statiashi Shertebul Statebis Pozitsiasa da Teheranistvis Datsesebul Sanktsiebze Aketebs Aktsents. Sakartvelshi Amerikis Elchis John Bassis Ganzkhadebi Shertebuli Statebistvis Mnishnolovania Iranis Mokhalakheebis Sva Sazogadoebebtan Stumroba da Matshoris Arsebuli Ganzkhovebebis Khilva. The government of Iran. At Chechiba, Iran is Mutarobastan of Kirtobas. Churning Marta Swanta Rulers, all to Gama Hulam Uradriba, the Mutodun, Iran is Heli Suplebas, Shias Lung Gairo's resolution, Romlepsats, Iran is Mutarobar. Christian Democrat Nikola Liashviliats had some Sakartolop Hilda Mosomil Politica Sunda Zarmoides. Iran is Zalian's Liri Sakamsepo, Isar is Matla, Angaris Gasatse Pactore, Clianachon Regionshi. Საქართველო ამხრივ უნდა ატარებდეს ძალიან ფრთხილ მოზომილ პოლიტიკას მასთან დაკავშირებით. Უმრავლესობის წევრი დავით დარჩიაშვილი მიიჩნევს, რომ საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის თანამშრომლობა სტრატეგიული ქარტით არის განსაზღვრული და ირანის საკითხი ორმხრივ ჯრილში ურთიერთობას ხელს არ შეუშლის. Irantan მიმართებაში საქართველოს პოზიცია იქნება ისეთი, როგორიც შეეფერება საქართველოს ეროვნულ ინტერესებს და ამ ინტერესებში შედის როგორც მეზობლებთან, მათ შორის რეგიონალურ ქვეყნებთან ურთიერთობა, ასევე შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობა. Statis Bolos Autori Iranis Sagarao Investitsiebs Saobrobs Romlis Tanakhmadet Sakartvelosh Iranuli Pulis Chadeba Izardeba. 2009 Tseltan Shedarebit Teheranma 2010 Tsels 5 Jer Meti Tankha Daabanda Sakartvelosh. Atlantisis Masalashi Natkvamia Rom 2011 Tsels Importi 10 Millioni Dollarit Gaizarda. Savizo Rezhimis Gaukmebis Shemdeg 65 Million Dollars Miaghtia. Eksporti Ki Mkholot 16 Million Dollars Sheadgens. London is up on the birjas, the Sakartos Rikinix is actiabis Ozdo, 3% irideba. Helisupleba Ampina Suri operatsidan dahlobit oras ormos dat million dollars, elodeba tumza Ampina Surmogebas tan politikuri riskebi ahlaps. Economicuri expert Birusatis Pactoris Gamum Taurobas actiabis Gagiduskan Taushekab Basurchen, Moscoma Oritz list in some Hatis Rikinix the shades in Aramus at Sahelisho Tolda, some Hat Caucasis Rikinix at Arqua. Londonში საქართველოს რკინიგზის აქციები ვაჭრობა 24 მაისიდან დაიწყება. Მილიარდ დოლარად შეფასებული კორპორაციის წილის მსურველთა განაცხადებს საფონდო ბირჟა 23 რიცხვამდე ელის. Მთავრობის ეკონომიკური გუნდი ამჟამად ბრიტანეთში იმყოფება, თუმცა ეკონომიკის სამინისტრო აცხადებს, რომ მთავრობის ვიზიტს სხვა დატვირთვა აქვს. Მთავრობა ლონდონში საფონდო ბირჟებზე არკვევს, თუ რამდენად ხელსაყრელი ვითარებაა საერთაშორისო ფასიანი ქაღალდების ბაზარზე. განმარტავთ, რომ იგეგმება საქართველოს რკინიგზის ნორმალური აქციების არაუმეტეს 25%-ის განთავსება. Ეკონომისტების ნაწილი სახელმწიფო კომპანიის წილის გასხვისებას მთავრობის დროულ გადაწყვეტილებად აფასებს. Ასეთი ინვესტიციები საფონდო ბირჟებზე არ არის მოკლევადიანი პროექტი. ეს არის გრძელვადიანი, მრავალწლიანი პროექტი და ნუ პირველი შედეგები ნათელი იქნება მხოლოდ ამ ფინანსური წლის ბოლოს. რუსული ექსპანსიის გათვალისწინებით ეკონომისტი ლატო პაპავა ფიქრობს, რომ რკინიგზის საკონტროლო პაკეტს საქართველო ეტაპობრივად დათმობს და ქვეყანა კავკასიის სატრანსპორტო დერეფანზე კონტროლს დაკარგავს. Რუდა გვაიჭდება, რომ
Արստո դիդիխնիստին սամխետից կինիկզա շեիցին ռուսետից կինիկզամ, շողուցուալա սախելի դա, կույամա սամխետ կավկասից կինիկզա, ասարով ռուսետի արձ մալավ տավիճ դա ինտերեսը բաս, ուա կոնտրոլոս Սամխրատ կավկասի աշիր կինիգզա։ Ակցի էպս գակուտիտ մոծի էպու, որաս որմոզդահատ միլիոն դոլար Սամթարովո պոնդի, ռոգործ կինիգզի ստիլիս պլովելի մի իղեց։ Ոպոսիսի ախելիս պլովիս պարոն ինտերես էպ զադաս շեցտոմ էպ զիալա Արավինարիցիս կոնտրոլիս պալատ ամիմարդուլ էպիտ, նա բիչ սարդգամս, նրոն կաչերով, կամչերով է կախատոս, ակարտոս կինինգ զաշի մենդինարը պրոցեսևի։ Հաղանաշի ունդա արսևով դե ստրատեգի ուլի ոբիեկտեպի, ռոմելից դարչեպա սախանցիպոս Չյնի էկոնոմիկուրի միմոմ խիլորի ռեզոս աղարիշուլի ծոտա ուպրովցլատի սաղբրեպց կինիկզիս ակցիևիս գաղգիդուս թեմազ էի ստոդիաշի իմ գոպեպա, ռեզոս ուլ որի թեմա պլիուսևի դա մինուսևի ջեր իմի շեսախեպ Պերվել է սարգեպելի արիս, որ ացուրը մետի կոմպանի այքն է ծարմոտ գենիլիս էտ նիշնոլովան սապոնդոմո է դանձեր, ուգորից արի մագալիտատիկ վել լոնդոնիս բիրջա, այս հասապգրվելի է մի ոտի թեպս իմա զերոմ արսևոպս ինտերեսի։ Հիրեպիտրած արսևով սամ գարիգ է բաստամի մարդեպիտ ամը խրիվ ձալիան վերուկ ետքիս նիշանի է։ Ստորետը մեր որեք իտխու ամաշեղ է բարարիս ամ օպերացիս մինուսի ռամդանդ ռիալ ուրի արոմ ստրատեգի ուլատ նիշնալովանի օբյեկտի Մոտից ասև թկոտ ամետ ապսել լապարակի առասակոնտրոլոծ էլիս գաղի դուազի, անու ռիալ ուրատ պոտենցի ուրջ եմ սկիտվոլս առանայիր պրետենձի արունդա կոնդես իմազերում, իս արսեպիտատ մուախտենց գավլենաս մարդվազի, անու կինիկզակ լավաց չեպա սակարտուլու սախմցիպոս սակութրեպաշի, իրաց ռիալ ուրատ, ասև թուկատ վերգան ուսազգրավուս միս ամետ ապզեշեմ սխիտվել սապոնդո բիրջազը միսի կոնտրոլի շեսածլև լոբասանու։ Ամթուլ ասազրիսիտ իսետի տիպիս կոմպանի էրոմելիս դա ինտերես մեոր է, իս իսևիս հած գավի մեոր է, հածութույից էղան, ռոտեսաց կլավին դեպուրատ, հան պոստվակտում վիգև, թան սագարի ոծխարով է բիտան վիգև, թի ինվորմացիաս, իմիս տավոմազրով, կաղենիս ումսկույլ էսի սախամցիպո կոմպանիա ձալիան գաղուգ է բարի տասկունը գամոդիս սախանցիպով ուծղեմի դարով իսին թուր մեզ ծավլով են սապոնդո բազարձ է, եմիսի ակցիևիս գանթավուս է բիշասած լեպլով ասմանշի ռոտեսաց իրդապիր ձերիար Հալիստին էպիտրում խոյալած ինա ետապսե, Սակարտովովսկի ինիկզիս միմարդ խոյալած է մետ ինտերես ռուսուլի կոմպանի էպի գամոտքոմ է, դա եգիվ է ռուսետիս կինիկզա, ռոմելից թել ռեգիոնշի ստիլով Հեզոս աղելարիշուլի սավորով դար կինիկզիս գաղիդուս թեմազ են։ Իմ պաս ադրամդենտած սակարսոլուս կինիկզա շեպասեպ ուլի բիզինա իվանիշուլի ռուսեջի թավիս դեվել օպերուլ ակտիվ էպ սկիդիս։ Պինչ գուպ իվանիշուլիս գան պրեմիում կլասիս ակտիվ էպ ստիտքիս միլիարդ դոլարատ գիդուլովս։ Կաղիլուլ կոմպանիատա ակտիվ էպ շիմոսկովշիմ շենեբար է էլիտուրի սացխորեբել դա բրավալն պունկցիուրի կոմպլեքսեպի բիզնես ծենտրի սաստումրոյպիս Բիձինա իվանիշվուլմը ռուսեջի բիզնեսիս գաղգիտվի շեսախեպ գանցխադեպա շուրնալիստեպտան պիրվելու է շեխոդրազի գաղակետա։ Մայսիս դասացխի շիկու է պոլիտիկոսմը իվանիշվուլմը բանքի ռասիսկի կրետիտի գաղգիտա։
Ramdeni medghis tin tsnobili gakhla rom Rusetchi Bidzina Ivanishvilis kidev erti biznesi saapteko kseli erka farmi gaiqida. Biznes garigebis pasi amjerat 70 milioni dollari iqo. Dges ukve gamotsema Kommersanti tsers rom Binjgupma da Ivanishvilis uzravi khonebis martvelma Unikorma shetakhmeba gaaformes. 982.5 million dollarat kartuli osnebis liderma multifunktsiuri kompleksi Sadovie kvartali gaasqvisa. Kommersantis informatsiit amkhonebis sabolo mplobeli rusi biznesmeni Mikhail Shishkhanovi gakhteba romelis Forbes-is 200 qvelaze mtidar Rus biznesmen da reitingshi shedis. Ხეთში არ მახსოვს კარგად მესაკუთრები, მაგრამ ნაწილი გავყიდეთ, დარჩენია ნაწილი და მე მგონი მაისის ბოლომდე ყველა შეიძლება. ყიდის თუ არა საბაზრო ფასში ბიძინა ივანიშვილი 5 მილიარდ დოლარად შეფასებულ ქონებას რუსეთში, ამ კითხვით ჩვენ ექსპერტ პაატა შეშელიძეს მივმართეთ. ადამიანი ნიუტონ ყიდის რაღაცას აქტივს, რომ შემოსული რესურსებით რაღაც სხვა პროექტი განახორციელოს და სწორედ იმ პროექტის განხორციელებაში ხედავს ის უფრო მეტ სარგებელს. რეალური ფასი იმ აქტივების, რომელიც გაიყიდა, გამოჩნდება მხოლოდ მაშინ, თუ რა იქნება ამის შეძენილი და გამოყენებული. ქართული ოცნების ლიდერს რუსეთში გასაყიდი 350 მილიონ დოლარად შეფასებული აგროკორპორაცია სტოილენსკაია ნივა დარჩა. საეჭვო დევნა პირველი სტერეოსა და სტერეო პლუსის დამფუძნებელი დებუტატ დავით ბეჟუაშვილსა და ზურაბადეიშვილის უწყებას უკანონო ქმედებებში ადანაშაულებს. პრობლემები დავით ზილფიმიანს მას შემდეგ შეექმნა, რაც მან მეცხრე არხთან ტექნიკურ მომსახურებაზე კონტრაქტი გააფორმა. ისტორია ასეთია: პარასკევ ღამეს დავით ბეჟუაშვილი უჩივის დავით ზილფიმიანს. რამდენიმე წუთში მოსამართლე ბეჟუაშვილის სარჩელს აკმაყოფილებს, კიდევ რამდენიმე საათში კი საჯარო რეესტრი ზილფიმიანს მთლიანად უყადაღებს ქონებას. Პირველი სტერეოსა და სტერეო პლუსის დამფუძნებელმა დავით ზილფიმიანმა პარასკევს საჯარო რეესტრში სტერეო პლუსის შვილისთვის გადაცემასთან დაკავშირებით განცხადება შეიტანა. შაბათს კი სასამართლო გადაწყვეტილებით მთელი ქონება, მათ შორის წინათრით შვილისთვის გადაცემული კომპანიაც დაუღადაღეს. ეს არის კრიმინალური და კორუმპირებული მაღალი რანგის ჩინოვნიკების ჩადენილი. დღეს მე ხელს ვადებ დავით ბეჟუაშვილს, რომელიც არის პარლამენტის წევრი. დავით ზილფიმიანის პრობლემები მას შემდეგ დაიწყო, რაც მან ტელეკომპანია მეცხრე არხთან კონტრაქტი გააფორმა. რამდენიმე კვირის წინ დავდე ხელშეკრულება მეცხრე არხთან იმაზე, რომ მათი დაზიანებული აპარატურა აღმედგინა. ესეთ მომსახურებას მე ხო ყველა უწევს, ყველა კომპანიას უწევს, ეს ცნობილია, ხო? ამიტომ ცხადია, დავთან ხდებოდი, მე მათი პოლიტიკური მრწამსი არ მაინტერესებს სიმართლე გითხრა. შეიძლება ამან გაღიზიანება გამოიწვიოს. მეცხრე არხი, რომ სახელისუფლებო სტრუქტურებში ბევრს აღიზიანებს, ტელეკომპანიის გენერალური დირექტორიც ადასტურებს. მეცხრე არხს იმიტომ უნადგურებდნენ ამას საბაჟო ტერმინალზე, რომ არ უნდოდათ მისი სრულყოფილი მაუწყებლობა, ხო? იმიტომ წვავდნენ საბაჟო ტერმინალში სატელევიზიო აპარატურასაც და აპლინკის სატელიძი მაუწყებლობის აპარატურასაც, რომ არ უნდოდათ მეცხრე არხის მაუწყებლობა, ხო? შესაბამისად შეიძლება არ უნდათ, რომ ეს აპარატურა ვინმე ან დახმარება გაგვიწვიოს ამის აღდგენაში. საჯარო რეესტრის მიერ ზილფიმიანის შვილისთვის ქონების გადაცემის შეფერხებას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში უკანონოს უწოდებენ. მისი მოთხოვნა იყო იმავე დღეს და არა მეორე დღეს განხორციელებულიყო რეგისტრაცია. ანუ სავარაუდო მეორე შემძენზე უნდა გადაფორმებულიყო ის ქონება, რა მიზნითაც მიმართეს მათ საჯარო რეესტრს. ანუ პარასკევს თუ მიმართეს, რეგისტრაცია პარასკევსვე უნდა დამთავრებულიყო. მეცხრე არხი დავით ზილფიმიანის მეწილეს ვასილ კობაიძეს ტელეფონით დაუკავშირდა, თუმცა მან კომენტარისგან თავი შეიკავა. თქვენ უყურებთ მეცხრე არც 9 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. პარლამენტის ბოიკოტის წესი იცვლება მუდმივი დემარში, აღარ შეიძლება საპარლამენტო ფრაქციას ან დეპუტატს ბოიკოტის გამოცხადება მხოლოდ კონკრეტულ საკითხზე შეეძლება. მუდმივ ბოიკოტში მყოფ ლეიბორისტებს, რომელსაც დაახლოებით 115,000 ლარი უკვე აღებული აქვთ, ხელფასის დაკარგვა არ ემუქრებათ. ახალი რეგლამენტი 2012 წლის არჩევნების შემდეგ გამოქმედდება. ცვლილებების მიხედვით საპარლამენტო ფრაქციასთან დეპუტატს არგუმენტირებული ბოიკოტის გამოცხადება მხოლოდ კონკრეტული საკითხის მიმართ შეიძლება. ხათუნა გოგორიშვილის თქმით, დღევანდელი რეგლამენტი ბოიკოტის საკითხზე ზოგადია და კონკრეტულ განმარტებებს არ შეიცავს. 4 წელი ბოიკოტის რეჟიმში ვიმყოფები, ესეთი ნორმა არსად მსოფლიოში არ არსებობს. ეს არ შეიძლება გადაიზარდოს რაღაც უაზრო, უვადო, სრულიად აუხსნელ სიტუაციაში. პარლამენტში უკვე 4 წელია ბოიკოტის რეჟიმში არიან ლეიბორისტები. მიუხედავად ამისა, მათ პარლამენტიდან ხელფასი ერიცხებათ. შრომის პარტია რეგლამენტის ცვლილებების შესახებ მეცხრე არხთან ასეთი კომენტარით შემოიფარგლა. ჯობია ვკითხოთ კრიმინალ ოლიგარს, თქვენი არხის დამფუძნებელს, რამდენი უჯდება მრავალ პარტია გამონაცვალი პოლიტიკოსების, სულგაყიდული პოლიტიკოსების ყიდვა. რაც შეეხება ოპოზიციონერების ხელფასზე, იმ ქვეყანას ნამდვილად არ აქვს მომავალი, რომელ ქვეყანაშიც ოპოზიციონერების ხელფასებზე ლაპარაკობენ.
ცვლილებების ზოგად კონცეფციას ეთანხმება საპარლამენტო უმცირესობის წევრი დიმიტრი ლორთქიფანიძე. კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე კი მიიჩნევს, რომ ცვლილებების პროცესში ორი საკითხის გათვალისწინება აუცილებელი. Არ შეიზღუდოს პოლიტიკური პროტესტის გამოხატვის შესაძლებლობა ერთი მხრივ და მეორე მხრივ ბოროტად არ იქნეს გამოყენებული პოლიტიკური პროტესტის, ანუ ბოიკოტირების უფლება. მთლიანად პროცესს უცხადებ ბოიკოტს და მთელი 4 წლის განმავლობაში, რა დროის განმავლობაშიც არის უფლებამოსილება ცნობილი შენი, საერთოდ არ შემოდიხარ თქვა სხდომათა დარბაზში, უარსაცხადებ საკომიტეტო მოსმენებს და პოლიტიკურ პროცესში არიღებ მონაწილეობას, ეს დამეთანხმებით, რომ ალბათ საერთოდ არ ასახავს საზოგადოების ინტერესს. ბოიკოტის შესახებ ცვლილებებზე კომიტეტი ხვალი მსჯელებს. ახალი რეგლამენტის პროექტი კი პარლამენტმა პირველი მოსმენით უკვე მიიღო. შეასრულებს თუ არა ხელისუფლება ევროსაბჭოს წინაშე აღებულ ვალდებულებას, რომლის თანახმადაც წელს მაჰმადიანი მესხების საქართველოში რეპატრიაციის პროცესი უნდა დასრულდეს. მართველი გუნდის წარმომადგენლების განცხადებით მესხებს სამშობლოში დაბრუნების პრობლემა არ აქვთ, თუმცა დევნილთა და განსახლების სამინისტროში რეპატრიაციის მსურველთა ანკეტების რაოდენობა საპირისპიროზე მეტყველებს. როზა გოჩაძე მაჰმადიანი მესხია. ის მესხეთიდან დეპორტაციის პროცესს თავად არ შესწრებია. თუმცა ყვება, რომ დედამისი 9 წლის იყო, როცა გადაასახლეს. ბაბუა კი დეპორტაციისას გარდაიცვალა. პრიехал в Азербайджан. მართან ერთად გადასახლებაში უზბეკეთში ვცხოვრობდით, შემდეგ აზერბაიჯანში გადავედით. 1997 წელს კი საქართველოში ახალციხეში ჩამოვედით. არქივში გადასახლების ცნობები მოვიძიეთ, მხოლოდ ამის შემდეგ მივიღეთ რეპატრიანტის სტატუსი. დედაჩემი კი, რომელიც 78 წლისაა, დღემდე ვერ ახერხებს ამ სტატუსის მიღებას. ინტერნეტ გვერდ ივერიონისთვის მიცემულ ინტერვიუში საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუგზარ ციკლაური ევროსაბჭოს წინაშე ვალდებულების შეუსრულებლობას წინა ხელისუფლებას აბრალებს. აქედან გამომდინარე ვადები სავარაუდოდ დაირღვება. მაჰმადიანი მესხების რეპატრიაცია განსაზღვრულ ვადებში ვერ განხორციელდება და ესე მხოლოდ იმ ადამიანების ებრალია, ვინც ამ ხალხის რეპატრიაციისთვის საკანონმდებლო ბაზის შექმნა დროულად არ დაიწყო. ჩვენთან ინტერვიუში საპირისპირო სამტკიცებს საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი მინაშვილი. ვისაც დღეს სურს და აქვს, ესე ვთქვათ, კუთვნილება, აქვს მიკუთვნება საქართველოსთან მიმართებაში, გძნობს თავს საქართველოს შვილად, უნებრივია მათ ყველა ნებისმიერ ადამიანს ექნება საშუალება ქვეყანაში დაბრუნდეს. ხალილ გოზალიშვილის სახელობის მაჰმადიან მესხთა საერთაშორისო კონგრესის თავმჯდომარე სანდრო ხოზრევანიძე აცხადებს, რომ პარლამენტის მიერ რეპატრიაციის შესახებ კანონში ბევრი ბარიერია, რომელთა გამოც მსურველები საქართველოში დაბრუნებას ვერ ახერხებენ. დღევანდელ დღეში ეს კანონი, რომელიც რეპატრიაციის კანონს ეძახით, მესხებს ან რეპატრიანტებისთვის არაფერი არ ეხმარება. და იმიტომაც დღემდე განცხადებების მეპატრონებიც კი არ ჩამოდიან. რაც ეხება დანარჩენებს, რომელიც ვერ ჩააბარეს განცხადება ან ვერ მოასწრეს, ისინი ველოდებიან, რომ კანონში რაიმე ცვლილება იქნება და მერე შეიძლება ჩვენს მოხდეთ იმ სიაში. საბჭოთა ხელისუფლების გადაწყვეტილებით 1954 წელს პოლიტიკური მოტივით მესხეთიდან 92000 მაჰმადიანი მესხი შუა აზიაში გადაასახლეს. 1999 წელს საქართველომ ევროსაბჭოს წინაშე მათი სამშობლოში რეპატრიაციის ვალდებულება აიღო, რომელიც წელს უნდა დასრულებულიყო. დევნილთა და განსახლების სამინისტრომ ამ საკითხზე მხოლოდ წერილობითი პასუხი მოგვაწოდა. საქართველოში რეპატრიაციის თხოვნით სულ 5841 აპლიკაცია შემოვიდა. დღემდე რეპატრიანტის სტატუსი მხოლოდ 680 ადამიანს მიენიჭა. ვანის რაიონის 12 სოფელი საძოვარი მიწების გარეშე დარჩა. გამგეობის მიერ 15-წლიანი იჯარით გადაცემული მიწა, რომელიც გლეხების მფლობელობაში 2019 წლამდე უნდა ყოფილიყო, ამჟამად გამგებლის ოჯახის საკუთრება. ადგილობრივების თქმით, ეს საძოვრები 3000-მდე ოჯახის საარსებო წყაროა, საქმე უკვე ერთი წელია სასამართლოშია. მოსახლეობა დახმარებას ითხოვს, თუმცა როგორც თავად ამბობენ, მათი პრობლემებით ხელისუფლება არ ინტერესდება. რაიონის დეპუტატს კი არც კი იცნობენ. აი ეს არის ბატონებო, ჩვენი საძოვრები ტილიფრა. 65 ჰექტარი მიწა ვანის გამგეობამ ადგილობრივ გლეხებს 15-წლიანი იჯარით 2004 წელს გადასცა, თუმცა 3 წელიწადში იჯარა გააუქმა. გლეხებს გამოუცხადებს, რომ ტერიტორია რაიონის ჭალებს ეკუთვნის, ის არც იჯარით გაიცემა და არც გაიყიდება. უკვე 2011 წლის მარტში მოსახლეობამ აღმოაჩინა, რომ ეკონომიკის სამინისტრომ მიწა აუქციონზე გაიტანა და 29 ჰექტარი ვანის რაიონის სოფელ გადიდის გამგებლის შვილს იაგო ფხეიძეს მიჰყიდა. უნდა გამოაშენოთ საქონლები. ამიტომ არის თელი ხალხი დამოკიდებული საქონელზე. უნდა გადავაშენოთ, იძულებული ვართ. მიწები წაგვართვენ ხელდახელ. რომ არტუმ რას მართუმ. იგია ჩვენი რაღაცა საგვები. თვითონ ზოხა დაგჩემე და თუ არ ამბელი. ყოფილი იყო წყალმა და რას ხამს თავრობამ და. ახლა აბას უწეიღებს იაგოდა დათესავს იქნება ხალხი ამას ამ ხალხმა რა უნდა ხდეს. თავად მიწის ახლონდელი მფლობელი იაგო ფხეიძე აცხადებს, რომ სახელმწიფო საკუთრება შეიძინა და ეს ტერიტორია ადგილობრივი მოსახლეობის არც არასდროს ყოფილა.
არსებობდა ბუნებაში მიწა და არ არსებობდა მასზე ვინმეს კანონიერი ინტერესი. არავითარი იჯარა, ყოველ შემთხვევაში ასეთი დოკუმენტი მე კიდევ ვიმეორებ მთელი პასუხისმგებლობით სასამართლოს წინაშე არ წარმოდგენილა. ეს ვანის გამგეობის 2004 წლის დადგენილებაა, რომლითაც 64 ჰექტარი 15 წლიანი იჯარით ადგილობრივ მკვიდრს ალელი კორძაძეს გადაეცა. ერთი ადამიანის სახელზე რეგისტრირებული ტერიტორიის ფაქტობრივი მფლობელი და მოიჯარე წლების განმავლობაში მთლიანად 12 სოფლის მოსახლეობა იყო, თუმცა ხელისუფლება მათ მიწის გამოსყიდვის საშუალება არ მისცა. აღნიშნული მიწა აბსოლუტურად ფარულად გაიყიდა, ამ ხალხს არანაირი ინფორმაცია არ ჰქონდა ამის შესახებ. თავარი არის ის, რომ მიწა გაიყიდა და იყიდა ერთ-ერთი სოფლის გამგებლის შვილმა. მოსახლეობა ეკონომიკის სამინისტროს მიერ ჩატარებული აუქციონის შედეგების გაუქმებას ითხოვს. საქალაქო სასამართლო მათი სარჩელი არ დააკმაყოფილა, ამიტომ გლეხებმა საქმე სააპელაციო სასამართლოში გადაიტანეს. სვანების დასახლება ასე ეწოდება ტერიტორიას წყალტუბოს რაიონში, სადაც 50 ოჯახი უმძიმეს პირობებში ცხოვრობს. დასახლებაში არ აქვთ ელექტროენერგია, გაზი და სასმელი წყალი. ამის გარდა არ არსებობს სამედიცინო პუნქტი. დაზიანებულია გზარის გამოც რაიონის ცენტრამდე მოსახლეობას რამდენიმე კილომეტრის ფეხით გავლა უწევს. ჩვენი რეპორტაჟი უპატრონო სოფლიდან. წყალტუბოს რაიონში, იქ სადაც წარსულში ანასეულის კვლევითი ინსტიტუტი იყო, დასახლებულ პუნქტებს მოწყვეტილი 50-მდე ოჯახი ცხოვრობს. სოფლის იურიდიული მისამართი არ გააჩნია, რის გამოც მოსახლეობა საცხოვრებელი ფართები დაუკანონებელი აქვს. უსახელო დასახლების მკვიდრებს უახლოეს ცენტრალურ გზამდე 4 კილომეტრის გავლა ფეხით უხდებათ. სკოლა კი 7 კილომეტრში მდებარეობს. უპირველესი პრობლემა არის, რომ გზა არ აქვს, ძალიან ტრანსპორტი ძალიან უჭირს შემოსვლა, აი მაგალითად ტაქსებიც, აი სამარშრუტოები, ყველა ეზარება შემოსვლა უბანში, ამიტომ რომ გზა არ არის. დასახლებას წყალი 24 საათიან რეჟიმში მიეწოდება, თუმცა დაზიანებული მილების გამო სასმელი წყალი ბინძურდება. ასევე დაზიანებული ელექტროგამანეწილებლის გამო უკვე 10 დღეა გათიშულია ელექტროენერგიაც. ბუნებრივი აირი კი დასახლებას საერთოდ არ მიეწოდება. იზდები ამ პატარა ბავშვები, არა აქვთ უბრალოდ გასართობი მოედანი, რომ ბავშვმა გაერთოს და ასევე არა გვაქვს ადგილზე სამედიცინო დახმარება, შემოსვლა უჭირს სასწრაფო დახმარება. რომ მოხსნა ჩემარძალმა საწური იმას კრანს, გატენილი იყო თლა. ვიყავით მაგსა კიდე იქანე წყალკანალი სადაც არის და ჩვენ არანაირი სახსრები არ გავაჩნია მაგაზე, მაგე თქვენი სახსრებით უნდა გააკეთოთ. უმისამართო დასახლების პრობლემებზე სასაუბროდ მეცხრე არხი ჟურნალისტებთან დღეს არც წყალტუბოს გამგებელი ოთარ ჭიტაიშვილი და არც საკრებულოს თავმჯდომარე მამუკა საღარაიშვილი არ გამოჩენილან. საკრებულოსა და გამგებების შენობის დაცვამ კი ჟურნალისტების შენობაში არ შეუშვა. აგზალული მან სასტიკა. ვინ გაგაფრთხილათ? ზევიდან. ანუ გამგებელმა? ზევიდან, თლა ზევიდან. გასული იქნებია. მე მოსახლეობაში დადიან ყოველ ადგილეც არ. ადამიანი გასული არიან. მიუხედავად იმისა, რომ რაიონის ხელმძღვანელობა მუშაობას და სოფლებში გასვლას დილიდანვე იწყებს, სვანების დასახლების დასახმარებლად ჯერ არავინ ჩასულა. კამპანია ეს შენ გეხებას ორგანიზატორებმა ახალი საკანონმდებლო წინადადებები დღეს საერთაშორისო ორგანიზაციებისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს გააცნეს. წინადადებები საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს და მედია გარემოს გაჯანსაღებას ითვალისწინებს. ინიციატივა პარლამენტში უკვე შესულია და განხილვა სავარაუდოდ მომავალი კვირიდან დაიწყება. კამპანია ეს შენ გეხებას ფარგლებში მომზადებული პროექტი ორი ძირითადი ნაწილისგან შედგება: საარჩევნო კანონმდებლობაში შესატან ცვლილებათა პაკეტი და მედია რეგულაციები. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი აზრით ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე და ბიუჯეტის გამჭვირვალეობაზე დადგენილი ნორმები, რომელიც შემოგვაქვს ჩვენს ამ კანონმდებლობაში. პირველ რიგში ეს ეხება საარჩევნო პროცედურებს, არჩევნების დღეს ხმის დათვლის პროცედურებს, ხმების შეჯამების პროცედურებს. საკანონმდებლო ცვლილებები მედიის ნაწილში საერთო მაუწყებლების საკაბელო არხებით შეუფერხებელ გავრცელებას და მედია გარემოს გაუმჯობესებას ითვალისწინებს. მნიშვნელოვანი არის მასკერისა და მასტოფერის პრინციპები, ეს არის ვალდებულებები, რომელიც აკისრია საკაბელო ოპერატორებს, რომ მათ ჩართონ ყველა ლიცენზიანტი მაუწყებელი და თვითნებურად არ გამორთონ ისინი. ეს იქნება ძალიან კარგი ამომრჩევლებისთვის, იმიტომ რომ მათ ექნებათ უკვე სრული ინფორმაცია იმისა, რა ხდება ქვეყანაში და ეს არ იქნება მხოლოდ იმედის და რუსთაველის ხედვა. რგვალი მაგიდის მონაწილეთა უმრავლესობა წინადადებათა პაკეტს ეთანხმება, ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ახალი ვალდებულებები მედიის შეზღუდვას გამოიწვევს. არის ბევრი ჩემი აზრით სრულიად არასწორი დებულებები, რომლებიც თუ ისინი მიღებული იქნება, გამოიწვევს მედიის თავისუფლების და აკადემიური თავისუფლების სერიოზულ შეზღუდვას და უკან გაყიდული ნაბიჯი იქნება დემოკრატიის თვალსაზრისით. ეს იქნება მნიშვნელოვანი წინსვლა, თუ კი წინადადება იქნება გაზიარებული, მაგრამ ფუნდამენტური პრობლემები საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული, ამორჩეველთა სიასთან დაკავშირებული,
და სხვა საარჩევნო დავების განხილვასთან დაკავშირებული ცოდი არჩევა გადაუწყვეტელი. და არის საკითხები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. სწორი რაღაც თქვა სიტყვაზე არგუმენტაციით იყო გამყარებული, თუმცა ამას რა თქმა უნდა საკომიტეტო განხილვებზე უკვე კონკრეტულად გავივლით. დღესვე კამპანიის მონაწილეებმა პარლამენტის თავმჯდომარისა და საკანონმდებლო ორგანოს წევრებისადმი მიმართვა მოამზადეს. ამ დროისთვის მიმართვა 67 არასამთავრობო და მედია ორგანიზაცია აწერს ხელს. დღესვე დაიწყება ონლაინ ხელმოწერების პროცესი. გლობალ ტივი ხელისუფლების მხრიდან მორიგზე წოლაზე საუბრობს. 2012 წლის 4 მაისს საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა კომპანია რუსთავი ორის სარჩელი და გლობალ ტივის აუგზავნა რუსთავი ორის ნებისმიერი სახით რეტრანსლირება. 4 დღის შემდეგ იმავე სასამართლოს იმავე მოსამართლემ ტელეიმედის ანალოგიური მოთხოვნა დააკმაყოფილა გლობალ ტივის წარმომადგენლების თქმით, სასამართლოს არც ერთი განაჩენი არ ემყარება ობიექტურ მტკიცებულებას, ამდენად ორივე მათგანი დაუსაბუთებელი და უსაფუძვლოა. Global TV მარტის შემდგომ აღარ ახორციელებს თავისი აბონენტებისათვის არც რუსთავი 2-ის, არც ტელეიმედის. რაც შეეხება რეტრანსლაციას თანამგზავრის მეშვეობით, ამგვარს Global TV არც ახორციელებდა, არც ახორციელებს და არც მომავალში აპირებს განახორციელოს. ნებისმიერ ჩვენთაგანს შეუძლია თავის ტელევიზორზე მიაერთოს ოთახის ანტენა, ან აივანზე განთავსებული, სახურავზე განთავსებული ანტენა და მიიღოს ამ რამოდენიმე ტელეკომპანიის, როგორც არის მზე, რუსთავი 2, საქართველო, ახალი არხი და იმედი, მათი მაუწყებლობა. ჩვენ რა თქმა უნდა აღნიშნული განჩინება გავასაჩივრეთ სასამართლოს წესით და ვიმედოვნებთ, რომ შემდგომში სასამართლო გამოიჩენს უფრო მეტ გულისხმიერებას. რეგიონული მედიის წარმომადგენლების განცხადებით, ბოლო დროს მათზე ზეწოლის ფაქტები გაიზარდა. ჟურნალისტები ამბობენ, რომ წინა საარჩევნო კამპანიის დაწყებასთან ერთად მათთვის მუშაობა განსაკუთრებით გართულდა. რეგიონულ მედიას პრეზიდენტისა და მთავრობის მაღალჩინოსნების მონაწილეობით მიმდინარე ღია ღონისძიებებზე მუშაობის საშუალებას არ აძლევენ. ამის დამადასტურებელი ვიდეო მასალა დღეს პრეზიდენტსა და მის პრესსამსახურს გაუგზავნეს. ეს მხოლოდ მცირე ეპიზოდია იმ ვიდეო მასალიდან, რომელიც კოალიცია მარჩევანის თავისუფლებისთვის საქართველოს პრეზიდენტსა და მის პრესსამსახურს გაუგზავნა. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტებს სამხედრო აღლუმის გადაღების საშუალებას მხოლოდ იმ მოტივით არ აძლევენ, რომ მას შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ნებართვა არ აქვს. რეგიონული ჟურნალისტები ამბობენ, რომ ბოლო დროს მათთვის საჯარო ღონისძიებებიც კი დახურული გახდა. მას შემდეგ, რაც წინა საარჩევნო კამპანია სახელისუფლებო პარტიამ გადაიყვანა აქტიურ ფაზაში, ჟურნალისტებს უკვე შეექმნათ პრობლემა ამ ფაქტების გაშუქების, იქიდან კადრების გამოტანის, ამ ღონისძიებებზე დასწრების. რეგიონული მედიის წარმომადგენელთა ბრალდებებს პრეზიდენტის პრესსპიკერმა 2 დღის წინ უპასუხა. მისი თქმით, პრეზიდენტის მონაწილეობით მიმდინარე ღონისძიებების გაშუქება მხოლოდ აკრედიტებულ ჟურნალისტებს შეუძლიათ. ყველა ჟურნალისტი, ვინც აკრედიტებულია პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ და გავლილი აქვს აკრედიტაცია, სარგებლობს სრული უფლებით დაესწროს პრეზიდენტის ღონისძიებებს. ღია სივრცეში ჟურნალისტებისთვის აკრედიტაციის მოთხოვნა მიუღებლად მიაჩნია ფრანგულ-გერმანული ტელეკომპანია არტეს საინფორმაციო სამსახურის ყოფილ უფროს. მსგავსი შეზღუდვების დაწესებას ებერხარდ ზუკერი პრესის საქმიანობაში ხელის შეშლას უწოდებს. ეს არ შეესაბამება პრესასთან ურთიერთობის საერთაშორისო ნორმებს. პრესას უნდა ჰქონდეს მოსახლეობასთან საჯარო შეხვედრების დროს მუშაობის საშუალება, რადგან იმ ადამიანებს, ვისაც შეხვედრაზე დასწრება სხვადასხვა მიზეზების გამო არ შეუძლიათ, ჰქონდეთ ინფორმაციული წვდომა მაინც. პრესა ვალდებულიც კი დაესწროს მსგავს ღონისძიებებს და მას უნდა მიეცეს იქ შესვლის საშუალება. სხვა ყველაფერი პრესის საქმიანობისთვის ხელის შეშლად მიმაჩნია. რეგიონული მედიის წარმომადგენლები მათზე მომხდარი ზეწოლის ფაქტებზე რეაგირებას პრეზიდენტს ცხოვენ და ქვეყნის პირველი პირისთვის გაგზავნილ ვიდეო მასალაზე პასუხს პრესსამსახურისგან ელოდებიან. რიგით 57 ევროვიზიის კონკურსის წინ აზერბაიჯანის ხელისუფლებამ საპატიმროდან ოპოზიციის ერთ-ერთი აქტივისტი გაათავისუფლა. ადამიანის უფლებების დამცველები ოფიციალურ ბაქოზე ზეწოლას განაგრძობენ. საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International პირობას დებს, რომ ალიევის მთავრობას ყველა სინდისის პატიმრის გათავისუფლებას აიძულებს. ევროვიზიამდე ერთი კვირით ადრე ელნურ მაჯიდლის საპატიმროდან ვადამდე გაათავისუფლეს. ცნობილი ბლოგერის განცხადებით, ციხე საერთაშორისო ზეწოლის შედეგად დატოვა. ჩემი გათავისუფლება სრულებით არნიშნავს, რომ აზერბაიჯანის სასამართლო სამართლიანია. მე ერთადერთი მიზნით გამომიშვეს და ეს ევროვიზია არის. მაჯიდლი 2011 წლის აპრილში საპროტესტო აქციის დროს დააკავეს და 2 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. პირობითი გათავისუფლების შემდეგ ადამიანის უფლებების დამცველი აქტივისტი დღეს თავის საქმიანობას დაუბრუნდა.
ფაილასთანდა ჰეცდება. გათავისუფლების მიუხედავად ჩემს ხოლებაში არაფერი შეიცვლება. ისეთივე აქტივისტი ვიქნები, როგორც დაკავებამდე ვიყავი. გავაგრძელებ ბრძოლას დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების დასაცავად და არჩეულ პრინციპებს არ ვუღალატებ. Amnesty International-ი მაჯლისის სინდისის პატიმრად მიიჩნევდა. უფლებადამცველი საერთაშორისო ორგანიზაციის ინფორმაციით, აზერბაიჯანის ციხეებში რამდენიმე პოლიტპატიმარი რჩება. ეს გათავისუფლება ელნურისა და მისი ოჯახისთვის აბსოლუტურად მოულოდნელი იყო, რა თქმა უნდა, მივესალმებით მთავრობის სამნაბიც. მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია და ხელისუფლების მხრიდან შემდეგ ნაბიჯებს ველოდებით. 17 ადამიანი დღეს გისოსებს მიღმა ერთადერთი მიზეზით არის. ისინი შეიკრიბნენ პროტესტის გამოსახატავად. ოპოზიციის აქციები ბაქოში დაკავებით სრულდება, თუმცა აზერბაიჯანის დედაქალაქში პოლიცია ანტიირანული დემონსტრაციებს ხელს არ უშლის. ირანის საელჩოსი დღეს რიგით მესამე აქცია მოეწყო. მომიტინგეები ირანში აზერბაიჯანელთა უფლებების დაცვას ითხოვენ. იულია ტიმოშენკო უკრაინის რამდენიმე უწყებას სასამართლოში უჩივის. ევროპელი ლიდერები კი ექსპრემიერის მდგომარეობით შეშფოთებულები არიან და მის გათავისუფლებას ითხოვენ. უკრაინის პრეზიდენტი არ გამორიცხავს, რომ იულია ტიმოშენკოს საკითხი პოლიტიკური გზით გადაწყდეს. ამის შესახებ იანუკოვიჩმა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლებთან შეხვედრისას განაცხადა. იულია ტიმოშენკო უკვე მე-9 დღეა ხარკოვის ცენტრალურ კლინიკაში გერმანელი მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფება. სწორედ ამ პირობიდან დასთანხმდა ტიმოშენკო უკრაინაში მკურნალობას. იულია ტიმოშენკო თავდაპირველად უარს ამბობდა რამდენიმე სამედიცინო პროცედურის ჩატარებაზე. თუმცა გასული ღამის შემდეგ მკურნალობა გააგრძელა და დღეს ექიმ ჰარმსის ზედამხედველობის ქვეშ პაციენტმა ყველა საჭირო პროცედურა ჩაიტარა. ტიმოშენკოს პალატაში სამი სამეთვალყურეო კამერაა დამონტაჟებული. პატიმარს ოთახში ბადრაგები წუთითაც არტოვებენ. ყოფილი პრემიერ-მინისტრის საავადმყოფოში ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეისა და კანადის პარლამენტის წარმომადგენლებმა მოინახულეს. ხალბატონ ტიმოშენკოსთან შეხვედრაზე ძირითადად მის მდგომარეობასა და პატიმრობის შესახებ ვისაუბრეთ. უკრაინის მთავრობას ვთხოვ ტიმოშენკოს სათანადო მკურნალობა ჩაუტარონ და გაათავისუფლონ. შეშფოთებულ მივართ მისი პოლიტიკური დევნისა და პატიმრობის გამო, რაც ხდება ქვეყნის დემოკრატიას კარგად არ წარმოაჩენს. კიევში ევროსაბჭოს წარმომადგენლებმა ტიმოშენკოს საქმე პრეზიდენტ იანუკოვიჩთან შეხვედრაზე განიხილეს. პრეზიდენტს არ სურს სასამართლო საქმიანობაში ჩარევა და ევროპას სასამართლოს პროცესის პატივისცემისკენ მოუწოდა. ტიმოშენკოს საქმის პოლიტიკური გზით გადაჭრამდე მას სამართლებრივი პროცესის დასრულება სურს. ამასობაში ტიმოშენკო ბრძოლას არ წყვეტს. იულიამ გადაწყვიტა სარჩელი შეიტანოს პენიტენციალური დაწესებულების, ჯანდაცვის სამინისტროს და გენერალური პროკურატურის წინააღმდეგ. ტიმოშენკოს ჯანმრთელობის შესახებ სამედიცინო ცნობის გასაიდუმლოება სრულიად უკანონო ხდება. ჩვენ ასევე სარჩელი შეგვაქვს ციხის ზედამხედველების წინააღმდეგ, რადგან ქალპატიმართან მამაკაცის ზედამხედველების ყოფნა სრულიად უკანონოა. ყოფილ პრემიერ-მინისტრს სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების ბრალდებით 7 წლიანი პატიმრობა აქვს მის ჯილი. საფრანგეთის ახალი მინისტრთა კაბინეტი ყავს მთავრობის შემადგენლობა. ახლა დანიშნულმა პრემიერ-მინისტრმა ჟან მაკერომ პრეზიდენტ ოლანთან 4-საათიანი კონსულტაციის შემდეგ წარადგინა. საგარეო საქმეთა სამინისტროს ლორან ფაბიუსი უხელმძღვანელებს, რომელსაც 1994-96 წლებში ფრანსუა მიტერანის პრეზიდენტობისას პრემიერ-მინისტრის თანამდებობა ეკავა. ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრად კი ოლანდის წინასაარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელი პიერ მოსკოვიჩი დაინიშნა. საფრანგეთის ახალმა პრეზიდენტმა წინასაარჩევნო დაპირება შეასრულა მინისტრთა კაბინეტში 34 პორტფელი დან 17 ქალბატონებმა მიიღეს. საპატრიარქო ხელისუფლებას ქართულ სომხური სადაო ეკლესიების საკითხის გადაწყვეტის ახალ გზას თავაზობს. მთავრობას ის სამხრივი სამუშაო ჯგუფის შექმნის თხოვნით მიმართავს, რომელიც საპატრიარქოს სომხური სამოციქულო ეკლესიისა და ხელისუფლების წარმომადგენლებით დაკომპლექტება. საპატრიარქოს განცხადებით, სწორედ ამ სამუშაო ჯგუფის მონაწილეობით უნდა მოხდეს სადაო ძეგლების რესტავრაცია, კონსერვაცია. ლესელიძის ქუჩაზე მდებარე ნუროშენის ეკლესია. ვერცხლის ქუჩაზე სურბშანის ტაძარი. წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი ახოსპირელზე. მეტეხის აღმართზე შამხოროცოც ღვთისმშობლის ეკლესია და წმინდა მინასის ტაძარი გელათის ქუჩაზე. ეს თბილისში მდებარე იმ ეკლესიათა ჩამონათვალია, რომლებზეც საპატრიარქოსა და სომხურ სამოციქულო ეკლესიებს შორის დავა დიდი ხანია მიმდინარეობს. ეს დავა უფრო აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც სტიქიის შედეგად ვერცხლის ქუჩაზე ერთ-ერთი სადაო ეკლესია ჩამოინგრა. საპატრიარქო ხელისუფლებისგან სადაო ეკლესიების საკითხის გადასაწყვეტად სამხრივი სამუშაო ჯგუფის შექმნას მოითხოვს. საქართველოს ეკლესია გამოხატავს ინიციატივას აი ამ თუნდაც სადაო ვითარებაში არსებული ძეგლების კონსერვაცია გამაგრების საკითხებზე.
Organizacija მრავალეროვანი საქართველოს თავმჯდომარე არნოლდ სტეფანიანი ამბობს, რომ ასეთ განცხადებას საპატრიარქო პირველად ავრცელებს და სომხურ სამოციქულო ეკლესიას ინიციატივის მხარდაჭერას ურჩევს. როგორც ჩანს, სომხურ საპატრიარქოს უფრო ხელისუფლების იმედი აქვს ამ საკითხის მოგვარებაში, ვიდრე საქართველოს საპატრიარქოსი. რაც ჩემს აზრით არის მცდარი პოზიცია, რადგან თუ ჩვენ თანხდებით იმაზე, რომ ამ საკითხში სამი მხარეა და ყველა თანხდება ამ საკითხზე, ყველა სამი მხარე თანხდება, ვფიქრობ, რომ არც ერთი მხარის იგნორირება არ შეიძლება. სომხურ სამოციქულო ეკლესიაში ოფიციალურ მიმართვამდე საპასუხო განცხადებისგან თავს იკავებენ. მაგ საკითხთან დაკავშირებული ჯერჯერობით არანაირი კომენტარია, ჯერჯერობით არაფერი. ჯერ საქმე მიდის იმაში, რომ ვნახოთ თუ რა იქნება იქ, რაც დაინგრა, გავწმინდონ და მე ვნახოთ რა იქნება. საპატრიარქო ხელისუფლებას თხოვნით მიმართავს სადაო ტაძრების მესაკუთრის დადგენამდე ამ ეკლესიების გადარჩენისთვის იზრუნოს. ძეგლთა დაცვის სააგენტოში სადაო ეკლესიებზე საუბარს გაურბიან, თუმცა ამბობენ, რომ საპატრიარქოს მიმართვას საფუძვლიანად შეისწავლიან. ფირისის რიგით მე-6 მოდის კვირეული გაიხსნა ბუდაბარის მიმდებარე ტერიტორიაზე. მოდის კვირეული თამუნა ინგოროყვას და ბრენდ მავის აქსესუარების ფოტოგამოფენით გაიხსნა. ფოტოგამოფენის შემდეგ მოდის კვირეულის პირველ დღეს აკან აინტაშვილის კოლექციის ჩვენება გაიმართება. თბილისის მოდის კვირეული 20 მაისამდე გაგრძელდება და 9 პოპულარული ქართველი დიზაინერის ნამუშევრები იქნება წარმოდგენილი. კვირეულს დათუნა სულიკაშვილის შოურუმი დახურავს. თბილისის მოდის კვირეული გაიხსნა, კიდევ გასტან 3 დღეს და მონაწილეობას მიიღებენ სხვადასხვა დიზაინერები. მათ შორის ის ქართველი დიზაინერები, რომლებიც უცხოეთში ძალიან პოპულარულები არიან, კერძოდ გიორგი შარყაშვილი და ბიბი ბახტაძე, რომელიც პირველად გვესტუმრება და 20-ში გამართება მისი ჩვენება. ქართულ დიზაინერს ახალგაზრდასაც და მოზრდილსაც ხელს უწყობს დემონსტრაციისთვის, ახალი შოუების ჩვენებისთვის და ესე იგი ვულოცავ ყველა ქართულ დიზაინერს, ვინც მონაწილეობს თბილისში Fashion Week-ში მონაწილეობას. ფესტივალი თბილისის უძველ სუბანში, ბეთლემის უბნის ფესტივალი უკვე მე-3 წელია 17 მაისს იმართება. ღონისძიებას ემისულ სტუმრებს დღეს შესაძლებლობა ჰქონდათ გაცნობოდნენ ადგილობრივი მოსახლეობის და ძველი თბილისის მოყვარულთა შემოქმედებას. დღის ბოლოს კი ბეთლემის ტაძრის ეზოში კონცერტი გაიმართა, რომელშიც პროფესიონალ მომღერლებთან ერთად ადგილობრივი ახალგაზრდებიც მონაწილეობდნენ. ბეთლემის უბნის ფესტივალისთვის მზადება დილიდან დაიწყო. ყველა ეზო სტუმრების მოლოდინში იყო და მისულ გულ შემატკიროს მრავალფეროვნად უმასპინძლდებოდნენ. გაუმარჯოს. წელს გავაკეთეთ პატარა სუფრა, შეცვით წვადი, დავუძახეთ მეზობლებს, ახლობლებს, თან სტუმრები ყავს ჩამოსული საფრანგეთიდან და ბელგიიდან. ისინი გააკეთეს ეს ბელგიური ტრადიციული სასმელი, ასე გამოგვივიდა ქართულ ბელგიურ ფრანგული პატარა სუფრა. მე ვამზადებ წვად სხვადასხვა ბოსტნეულით. დღევანდელი ფესტივალისთვის ჩვენ სეზონს რამე უნდა მოემზადებინა და ჩვენ ასე ვუმასპინძლდებით. ფესტივალზე ადგილობრივი მოსახლეობის ხელით შექმნილი ნამუშევრები და უძველესი ხალიჩები იყო გამოფენილი. ბეთლემის უბნის ყველა კუთხეში საზეიმო განწყობა იყო. ეს ადგილი ერთ-ერთი პირველი დასახლებული პუნქტია თბილისში, აქ მე-19 საუკუნის შენობებთან ერთად ჩვენი წელთაღრიცხვის დასაწყისში აგებული ცეცხლსაყვანის მცემლობის დროინდელი ტაძრის ათეშგას კედლებია შემორჩენილი, რომლის მიღმაც ახლა ნარდის ჩემპიონატი მიმდინარეობს. დღის ბოლომდე მათ შორის გამარჯვებული უნდა გამოვლინდეს. სანამ ნარდის ჩემპიონატის გამარჯვებული გამოვლინდებოდა, ბეთლემის უბნის ფესტივალისთვის ნამუშევრები თბილისის სხვადასხვა სამხატვრო სასწავლებლების მოსწავლეებმა და ხელოვანებმა გამოფინეს. ღონისძიებაში ყველა თაობის წარმომადგენელი იყო ჩართული, ყველა საკუთარი შესაძლებლობების წარმოჩენას ცდილობდა. მე დაარსების დღიდან აქ ვღერი, ტრადიციად მექსა რომ უნდა ვიმღერო და დღესაც რა თქმა უნდა ვიმღერებ ადელის Don't You Remember. ჩეკავრაჭულს ჩემ მეგობართან ერთად და ყველანაირად ვცდილობთ რომ კარგი გამოვიდეს. დაგვეხმარა მელის კულტურის განვითარების სამსახური. კონცერტზე ძირითადად წარმოდგენილია სიმღერები, ცეკვები, ლექსები, რომელსაც აქაური მოსახლეები თვითონ წერენ. ბელგიური კუთხე, ჯაყელების ღვინო, ბევრი მწვადი და ხალხური რეწვის ნიმუშების გამოფენა გაყიდო, ტრადიციული კონცერტით დასრულდა. და
ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით. გოგი, რა გაქვს დღეს მთავარი თემა და ვინ არიან მატრიცის სტუმრები? საღამშვიდობისას უმაუწყდება. საღამშვიდობის ნოთი არ აღმოშოს. დღის განმავლობაში ბევრი ხვდებით, ასე რომ ჩვენ ერთმანეთს უკვე მივესალმეთ. მას და აღარ მოგესალმებით. კარგი ბატონო. რა შეეხება მატრიცის თემებს, დღეს სამი თემა გვაქვს ტრადიციულად. პირველი მათგანი ეხება ახალ საკანონმდებლო ინიციატივას, რომელიც საჯარო მოხელეების შესახებ ინფორმაციას თუ შეიძლება ასე ითქვას დახურავს. შესაბამისად თუ კი ეს კანონპროექტი კანონად იქცევა, უახლოეს მომავალში ჟურნალისტებს და ზოგადად დაინტერესებულ პირებს საშუალება აღარ მიეცემათ გაიგონ, თუ მაგალითად რა ხელფასი, რა პრემია მიიღეს საჯარო მოხელეებმა და რისთვის. რა შეეხება მეორე თემას, ეს არის საქართველოს რკინიგზის 25%-ის გაყიდვა ლონდონის ბირჟაზე. სიმართლე გითხრათ, თემა საქართველოს რკინიგზის პრივატიზაციასთან დაკავშირებით უკვე ძალიან დიდი ხანია აქტუალურია, თუმცა პირველი ნაბიჯები, როგორც ჩანს, რეალურად გადაიდგმება. და ამ საკითხთან დაკავშირებით სიმართლე გითხრათ, ბევრად მეტი კითხვა არსებობს, ვიდრე შესაძლოა პასუხი იყოს. და ბოლოს, სულ სამ დღეში ჩიკაგოში ნატოს მორიგი სამიტი გაიხსნება. საქართველოს პრეზიდენტმა დღეს სპეციალური განცხადება გააკეთა ამასთან დაკავშირებით. მიხეილ სააკაშვილის თქმით, დღევანდელი ვითარება ძალიან წააგავს 2008 წლის ვითარებას და შესაბამისად საქართველოსთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია გარკვეული ხარდაჭერა მოიპოვოს ნატოს წევანდელ სამიტზე. რამდენად რეალურია ჩვენი იმედები, რომ ნატო სამიტზე რაიმე ჩვენ სასიკეთოდ გადაწყვეტა? ამაზე ვისაუბრებთ მატრიცაში. მადლობა და წარმატებები ახალგაზრდის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად, მე ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.